2015 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინა პერიოდში სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორის ნინო ლომჯარიას განცხადებით ერთ-ერთ მთავარ პრობლემად საჯარო დაწესებულებებში მომუშავე ადამიანების წინა საარჩევნო პროცესში ჩართულობა რჩება. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელის განმარტებით აღნიშნულს მასობრივი ხასიათი არ აქვს, მსგავსი აქტივობა კი ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების სასარგებლოდ დაფიქსირდა. ლომჯარიას ინფორმაციით სამართლიანი არჩევნების ადამკვირვებლო მისია 1000-მდე მოკლევადიანი და 73 ოლქის დამკვირვებლის, 78 მობილური ჯგუფის, 15 SMS ოპერატორისა და 15 იურისტისაგან შედგება. თუ შავებს რამოდენიმე ოპერატორთან, რამოდენიმე ჯგუფი ოპერატორ. შაშენდელი არჩევნებისთვის დამახასიათებელი იყო ის, რომ მთლიანად მთელი სახელმწიფო აპარატი ჩართული იყო წინასაარჩევნო კამპანიაში და ეწეოდა თქვათ აგიტაციას თუ სხვადასხვა საქმიანობას მართული პარტიის სასარგებლოდ და ეს აშკარად საგრძნობი იყო, მათ შორის ეს ეხებოდა არა თქვათ ჩვეულებრივ უწყებებს, არამედ მათ შორის სამართალდამცავ ორგანოებს, კონტროლის პალატას და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ ძირითადად განმასხვავებელი, რასაც დღეს მე ვხედავ, არის ის, რომ ნაკლებად იქმნება ადმინისტრაციული რესურსის, როგორც ესეთი გამოყენება პარტიული, მართული პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის სასარგებლოდ.